მოგესალმებით, მე გახლავარ ჟურნალისტი ჯემალ ღამბაშიძე, ეთერშია თოქ-შოუ და დღევანდელი ჩვენი სტუმარია 64 საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე ცოტნე შუშანია და დღეს ჩვენ საუბარი გვექნება 2025 წლის ადგილობრივ არჩევნებთან დაკავშირებით. ბატონო ცოტნე, პირველ რიგში მადლობა მინდა გადაგიხადოთ გადაცემაში მობრძანებისთვის. დავიწყოთ თავიდან, რამდენი საარჩევნო უბანია ჩვენს მუნიციპალიტეტში, მათ შორის ელექტრონული და ასევე ტრადიციული უბნები. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. სენაკის საარჩევნო ოლქის საზღვრებში არის შექმნილი 36 საარჩევნო უბანი, მათ შორის 31 საარჩევნო უბანზე არჩევნები გაიმართება ტექნოლოგიური მოწყობილობების გამოყენებით, ხოლო 5 საარჩევნო უბანზე ტრადიციული წესით. რაც შეეხება ამომრჩეველთა რაოდენობას, ამ დღესთვის რამდენი ამომრჩეველია რეგისტრირებული 64 ოლქში? სენაკის საარჩევნო ოლქის საზღვრებში მიმდინარე წლის 17 სექტემბრის მდგომარეობით რეგისტრირებულია 38122 ამომრჩეველი. როგორ ემზადება ცენტრალური საარჩევნო კომისია არჩევნებისთვის, როგორ ხდება გადამზადება თანამშრომლების და ასე შემდეგ? საარჩევნო ადმინისტრაცია ძალიან დიდ ყურადღებას უთმობს საუბნო საარჩევნო კომისიის ხელმძღვანელი პირებისა და წევრების სწავლების პროცესს. სწავლების ცენტრის მიერ შექმნილი სასწავლო მასალის საფუძველზე საუბნო საარჩევნო კომისიის ხელმძღვანელი პირებისა და წევრთათვის გამართულია ტრენინგების 5 ეტაპი. ტრენინგების განმავლობაში მათ მიეწოდათ ამომწურავი ცოდნა, როგორც კენჭისყრის დღემდე განსახორციელებელი საქმიანობის შესახებ, ასევე კენჭისყრის დღეს საარჩევნო უბნის გახსნიდან კენჭისყრის შედაკების შეჯამების ჩათვლით. მათთვის გადაცემულია აღნიშნული ინფორმაცია ამომწურავად ტრენინგების შედეგად თითოეული საუბნო საარჩევნო კომისიის ხელმძღვანელ პირსა და წევრს გააჩნია კვალიფიციური ცოდნა იმისა, თუ როგორ უნდა განახორციელონ მათ თავიანთი საქმიანობა. რაც შეეხება საარჩევნო კამპანიას, როგორ ხდება ინფორმირება ამომრჩევლების ამ მხრივ CSGO რა ღონისძიებებს ატარებს? საარჩევნო ადმინისტრაცია ატარებს მრავალმხრივ საარჩევნო კამპანიას, რომელიც მიმართულია ამომრჩეველთა ცნობიერების ამაღლებისკენ. ამომრჩევლებს გადაეცემათ საინფორმაციო ფლაიერები, ასევე ტელევიზიებში ხშირად გადაეცემა ხოლმე საინფორმაციო რგოლები, რომლებშიც ამომრჩევლისთვის დეტალურად და ამომწურავად არის ახსნილი კენჭისყრის პროცედურები. ასევე CSGO-ს თავმჯდომარის მიერ იმ ამომრჩევლებისთვის, რომლებსაც პირველად იღებენ მონაწილეობას, ანუ რომლებსაც შეუსრულებთ 18 წელი არჩევნების დღემდე განსრულდებათ 18 წელი, მიეწოდათ სპეციალური ფლაიერი, რომელშიც ხაზგასმულია თუ რაოდენ მნიშვნელოვანი არის ახალგაზრდების ჩართვა საარჩევნო პროცესში და მათ მიერ თავიანთი ჩართულობით საარჩევნო პროცესში მოქალაქეობრივი ვალდებულების მოხდა. ასევე ამომრჩევლებს გადაეცემათ ამომრჩეველთა ბარათები. წლეულ სექტემბრის თვეში ასევე გაიმართა იმიტირებული არჩევნები, რომლის ფარგლებშიც მონაწილე ამომრჩეველს ჰქონდათ შესაძლებლობა უშუალო მონაწილეობა მიიღოთ საარჩევნო უბანზე კენჭისყრის დღეს განსახორციელებელი იმიტირებულ საარჩევნო პროცესში. რა სიახლეებია წელს დაგეგმილი წინაარჩევნებთან შედარებით? მოგეხსენებათ, საქართველოში უკვე იმართება მეორე მასშტაბური არჩევნები, როდესაც ამომრჩევლები არჩევნებში მონაწილეობას მიიღებენ ელექტრონული ტექნოლოგიების გამოყენებით. საქართველოში რეგისტრირებულ ამომრჩეველთა დაახლოებით 80%-ს აქვს შესაძლებლობა საარჩევნო უბანზე არჩევნებში მონაწილეობა მიიღონ ტექნოლოგიების გამოყენებით, ანუ ტექნოლოგიური მოწყობილობების გამოყენებით. ეს გახლავთ ამომრჩეველთა ვერიფიკაციის აპარატები, ხმის დათვლის სპეციალური ელექტრონული აპარატი და ასევე პლანშეტური მოწყობილობა, რომელთაც შემდგომში ხდება საარჩევნო უბნიდან კენჭისყრის წინასწარი
შედეგების გაგზავნა. სიახლე გახლავთ ტექნოლოგიური მოწყობილობებით ჩატარებული არჩევნებში იმ უბნებზე, რომლებიც აღჭურვილი არიან ტექნიკური მოწყობილობებით, ამორჩეველს გადაეცემათ საარჩევნო ბიულეტენი, რომელიც არის დაყოფილი სვეტებად. მოგეხსენებათ, ადგილობრივი სახელობის არჩევნებში ამორჩეველს გააჩნია 3 ხმა. ერთი ხმით ის იღებს ერთი ხმა, რომელთაც ის იღებს მონაწილეობას საკრებულოს პროპორციული საარჩევნო სისტემით გასამართ არჩევნებში და ირჩევს საარჩევნო სუბიექტს. ერთი ხმა საკრებულოს მაჟორიტარული საარჩევნო სისტემით გასამართი არჩევნებისთვის და ხმას აძლევს საკრებულოს წევრობის კანდიდატს მაჟორიტარული საარჩევნო სისტემით. ხოლო ერთი ხმა მერის ასარჩევად. შესაბამისად, საარჩევნო ბიულეტენი არის დაყოფილი 3 სვეტად. პირველ სვეტში არის ჩამოთვლილი საარჩევნო სუბიექტები დადგენილი რიგითობის მიხედვით. მეორე სვეტში გახლავთ მერობის კანდიდატები მოცემული, ხოლო მესამე სვეტში გახლავთ ადგილობრივ მაჟორიტარულ საარჩევნო ოლქებში დასახელებული საარჩევნო სუბიექტები. იმისათვის, რომ ამორჩეველმა მისცეს ხმა, მან თითოეულ სვეტში მხოლოდ ერთი საარჩევნო სუბიექტი წინ არსებული წრის ან წრის შიდა სივრცის გაფერადების ან მონიშნის გზით უნდა გააკეთოს არჩევანი. ასევე ამორჩეველს გადაეცემა სპეციალური ჩარჩო კონვერტი, რომელშიც ამორჩეველი გააკეთებს რა თავის არჩევანს, ათავსებს მასში ჩარჩო კონვერტი უზრუნველყოფს ენჯოსის ფარულობას. ასევე საარჩევნო უბნებზე, რომლებზეც გამოყენებული იქნება ხმის დათვლის სპეციალური ელექტრონული აპარატი, მასზე მაგდება გეწოდებული საფარი, ჭრილი საფარი, რომელიც კიდევ უფრო აუმჯობესებს ენჯოსის ფარულობას. და ბოლოს რო ვთქვათ, რამდენად მზად არის 64 საარჩევნო კომისია, რომ შეუფერხებლად ჩაატაროს ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები. წინასწარ დადგენილი ლოჯისტიკური გეგმის მიხედვით საარჩევნო უბნებს ეტაპობრივად მიეწოდებათ საარჩევნო ინვენტარი, საარჩევნო მასალები და სხვა საარჩევნო დოკუმენტაცია. კენესოვის წინა დღეს ასევე დადგენილი არის წინასწარ გაწერილი ლოგისტიკის გეგმის მიხედვით, რომ საარჩევნო უბნებს გადაეცემათ ტექნოლოგიური მოწყობილობები. ამორჩეულთა ვერიფიკაციის აპარატები, ხმის დათვლის სპეციალური აპარატები, გეწოდებული პლანშეტი და ასევე საარჩევნო დოკუმენტაცია. აღნიშნული ინტერესთა მასალის გადაცემა ტრანსპორტირება და საარჩევნო უბანზე შენახვა, რა თქმა უნდა, უსაფრთხოების მაღალი სტანდარტის დაცვით ხორციელდება. ენჯოსის დღეს საარჩევნო უბნები იქნება აღჭურვილი ყველა იმ ინვენტარით, მასალით, მოწყობილობებით, რომლებიც იძლევა შესაძლებლობას არჩევნები გაიმართოს მაღალ ორგანიზებულად და თანადოდ დონეზე. ასევე საარჩევნო უბანზე არის შექმნილი ინკლუზიური საარჩევნო გარემო, რაც გულისხმობს, რომ ამორჩეველთათვის, რომლებიც გახლავთ მცირედმხედველნი, მათთვის განკუთვნილია სპეციალური ლინზა, რომელსაც ის გამოიყენებს ამ ხმის პროცესში, ასევე უსნათლო ამორჩეველებისთვის განკუთვნილია სპეციალური ჩარჩო ფორმა, რომელთაც მათ დაეხმარებათ არჩევნების გაკეთებაში, ასევე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთათვის გათვალისწინებულია სპეციალიზებული კაბინა, რომელთაც ისინი კომფორტულად და მოახდენენ ხმის მიცემას საარჩევნო უბანს. საარჩევნო უბანზე არის შექმნილი ყველა პირობა ამორჩეველმა კომფორტულ გარემოში მშვიდად მიცეს ხმა. რაც შეეხება საარჩევნო უბანი, რომელიც 10-დან იხსნება და რომელზე ხდება დახურვა.
ამორჩევლები ხმის მიცემას საარჩევნო უბანზე შეძლებენ დილის 8 საათიდან მოგესალმებათ, ხოლო საღამოს 20 საათზე საარჩევნო უბნები იხურება ამორჩევლთათვის. მადლობა მოწვეულ პასუხებისთვის. მე მაყურებელს შევახსენებ, ჩვენი თოქ-შოუს სტუმარი იყო სენატის 64 საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე ცოტნე შუშანია. აქ შეგახსენებთ, ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები შაბათს 4 ოქტომბერს გაიმართება და სენატის მერობისთვის 3 კანდიდატი იბრძოლებს. ჩვენი ტელევიზია გააშუქებს საარჩევნო პროცესებს აქტიურად.